ვიტყვით, რომ დიდან მოდის ეს ტრადიცია. ძალიან ძველია. მე ჩემი ბავშვობიდან მახსოვს, რომ ამას აკეთებდნენ ქალები ყოველთვის და დღესაც არის შემორჩენილი ეგერაგი, რომ აკეთებენ ქალები და ჩვენც ხშირად ვაკეთებთ. ვთქვათ, ერთ მეზობელთან შევიკრიბებით ხან მეორესთან, ასე ზამთრის მარაგს ვაკეთებდი და დრო მაგალითად მარხვისთვის აკეთებდნენ ამას, ან სადღესასწაულო სუფრისთვის აკეთებდნენ, ქორწილისთვის აკეთებდნენ, მაგრამ ეხლა ძირითადად როცა მოესურვებათ, ალბათ ესე ვთქვათ, ხასიათს გააჩნია, შეიკრიბებით და ვაკეთებთ ასე. არ დაკარგულა ჯერჯერობით სხვა ტრადიციებით, მაგალითად არის ზოგიერთი ისეთი, რომელსაც აღარ აკეთებენ, გადავიწყებული აქვთ, ეს ჯერჯერობით შემორჩენილია. შემდეგი პროცესი ესაა. გამოცხობა, გაცივებამდე იკეთება. და ამის შემდეგი პროცესი უკვე ქალებისი აღარ არის. Продолжение следует...